მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვითამაშებთ რაფტს და ამიტომაც დღეს ვითამაშებთ Roblox მეგობრებო და რაღაც ახალი ხო რაღაცა ძალიან გავერთობით მეგობრებო თქვენთან ერთად, როგორც ნუ ეხა ახალი იუთუბერი ვარ, ვიდეოებს ერთი-ორი ვიდეო მიდევ, მაგრამ იმედია გამიგებთ და ისე გამომიწერთ. სად არის ეს ჩემი მეგობარი წიღებს ეხლა მარტო მე კი. ლაზარი ხა წვება. აგე იქა. წვება, მიდი მიაწი ლაზა. მაგრამ მიდის რო აწვევი. ავიღე. წამ ლაზ რაღაც ისინი ნიუთები მოგვ. დავიდა მეგობრებო, უკვე რა მაგარი ვარ. ნიჭიერ ვარ, ნიჭიერ. კუნძულთან უნდა გავჩნდეთ ყოველი შემთხვევაში. კუნძული გვჭირდება. ა მეორე დღის. კუნძულებიც არის? ხო, აბა კუნძულის გარეშე. კუნძულისთვის გავუგონი. რაფტით ა? არავინ არ აიღოს ეგ ხეები ჩემს გარდა. მე დავყარე და ისე მე ავიღე, რა გინდა? დაყარე. ბიჭო, ისინი დაბლა როგორ ეგ რა დაყარო, ეგ როგორ დავიჭირო? კაი, მე გავედი. აი, როგორ უნდა დავიჭირო ისინი, მასწავლე რა. რა? ხელში ხე როგორ დავიჭირო? ვერ დაიჭირ. აბა შენ როგორ ადგავ აქა ხეებს? ეგ სხვანაირი რაღაცეები. აჰა, ღობე მაქვს. აბა როგორ უნდა ისავქნა? რა ღობე რა ტყუილია დაკრა. არაფერი არ აზრი არ ახლა. ბიჭო. ერთი მასწავლე გვერდიდან ის როგორ გავაკეთოთ, უფრო გავადიდოთ ნავი. ლაზარე მოდი ჩქარა მოკვდები. ლაზარე მოდი ჩქარა მოკვდები. ლაზარე გავიდა. ეხლა ზუგუნი არ მოაქვს ბიჭო. მოვიდა ზუსტად. მეგობრებო, გამოიწერეთ მაქამდე არ დაგავიწყდით, არ გამოწერა. სად ახლა ზუგუნ? ჩემი კაი, დაბლა კიდე ჩავიდე. თუ დავინახე. ზვიგენი ისე შინია, ზვიგენაში. მარტა რომ მოვკვდი აღარ მინდა თავიდან დავიწყოთ, მეგობრებო, ვიდეო წეღან ვიდეო დავიწყეთ და ლაზარე, იმ ჩემი მეგობარი მოკვდა და მაგის გამო თავიდან დავიწყეთ. არ შემოხდეს ის ზვიგენი არ შემახდეს. ერთ მუღნავანი. მოდი, მოდი ბიჭო აქა. თორე მოკვდები. აუ რა კაია შუქი მოაზვი აქ გაფარცხალებს. ახტომები აღარ მაქვს, ე გამიქრა ახტომები. იმიტომ საჭმელი უნდა ჭამო ეხა. სიცოცხლე ვაშლიან რამე.